შოში ყაზახური ინვესტიციით დედათა და ბავშვთა სამკურნალო ცენტრი და სპორტსმენებისთვის განკუთვნილი გამაჯანსაღებელი კომპლექსი მოეწყობა. პროექტს კომპანია ევრაზიან ინვესტი ახორციელებს, რომელიც უკვე ფლობს რაჭაში სასტუმროს პანსიონატი მამისონი, რომლის რეკონსტრუქცია თანამედროვე გამაჯანსაღებელი ცენტრის მშენებლობის პროექტის ნაწილია. კომპანიაში საქმის კურსთან საუბრისას ამბობენ, რომ ახალი კომპლექსის მშენებლობა ძის მოასფალტების შემდეგ დაიწყება. ინვესტორი გამაჯანსაღებელ კომპლექსში დაახლოებით 10 მილიონი დოლარის ინვესტიციას ჩადებს. Თავრობამ RMG Gold თმანიშში 66000 კვადრატული მეტრის ფართობის მიწა 25 წლის ვადით გადასცა. შესაბამისი განკარგულება 25 აპრილს არის მიღებული. კომპანიამ წლიურად 6669 ლარი საიჯარო თანხა უნდა გადაიხადოს. ამასთან თითოეულ უძრავ ქონებაზე ან მათ ნაწილზე კომპანიამ ოქროს გროვული გამოტოტვის მოედნები უნდა მოაწყოს. ლისის ტბაზე ახალ სტუდქალაქში სტუდენტების შესახლება სავარაუდოდ ახალი სასწავლო წლიდან დაიწყება. ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში საქმის კურს განაცხადეს, რომ ამჟამად საერთო საცხოვრებლის გადაცემის იურიდიული პროცედურები მიმდინარეობს. საცხოვრებელში გარკვეული კოტა უცხოელი სტუდენტებისთვისაც იქნება გამოყოფილი. ამასთან ასევე დადგინდება კონკრეტული კრიტერიუმები ქართველი სტუდენტებისთვის. Მთავრობა ელექტრონული პეტიციების პორტალს iChange.go.gis ქმნის. მთავრობის დადგენილებით ელექტრონული პეტიციის ინიცირება მთავრობის წინაშე შეუძლია და ელექტრონულ პეტიციაზე ხელმოწერის უფლება აქვს საქართველოს ყველა სრულწლოვან მოქალაქეს. ელექტრონული პეტიციის განსახილველად და მასზე ოფიციალური პასუხის მისაღებად საჭიროა ელექტრონულ პეტიციას მხარი არანაკლებ 10000 ადამიანმა დაუჭიროს. ელექტრონულმა პეტიციამ ხელმოწერები უნდა შეაგროვოს გამოქვეყნებიდან 30 დღის განმავლობაში. Პირველი ქართული ზეთისხილის ზეთის რეალიზება დაიწყო. ქართული ზეთისხილის ხელმძღვანელი გიორგი სვანიძე საქმის კურსთან საუბრისას ამბობს, რომ თავდაპირველად პროდუქცია კარფურის სუპერმარკეტების ქსელში გაიყიდება, სამომავლოდ კი აგროჰაბშიც. მომავალი წლიდან კომპანია პროდუქციის შეტანა საქართველოში მოქმედ თითქმის ყველა სუპერმარკეტების ქსელში გეგმავს. პირველ ეტაპზე კომპანიამ 40 ბოთლი ზეთისხილის ზეთი გამოუშვა. კომპანიის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ქართული პროდუქცია იმპორტირებულს კონკურენციას გაუწევს როგორც ფასით, ასევე ხარისხით. Batumshi Gmirta Kheivanshi kompaniya sakhli Kheivanshi 31 sartulian mravalfunktsiuri kompleksis mshenoblobas 2018 tsilis bolos daasrulebs. Kompaniashi sakmis kurs ganutsvades, rom am etapze 15 sartulis mshenobloba ukve dasrulebulia. Kompaniashi ambopen, rom satskhorobeli binebis nakhvari ukve gaqidulia. Shenobashi gantavsdeba gasartobi tsentri da kazinos. Sakhli Kheivanshi kompleksshi jamshi 9 milioni dollaris investitsias chadebs. Რუსეთმა ვაჭრობის მსოფლიო ორგანიზაციაში უკრაინას უჩივლა, როგორც BBC წერს, რუსეთმა კონსულტაციების ჩატარება მოითხოვა იმ სანქციების გამო, რომელსაც უკრაინა რუსეთის მიმართ 2014 წლიდან ახორციელებს. რუსეთის ეკონომიკის მინისტრის განცხადებით, უკრაინა დაწესებული სანქციებით ვაჭრობის მსოფლიო ორგანიზაციის საბაზო შეთანხმებებს არღვევს. რუსი მაღალჩინოსნის თქმით, უკრაინა ასობით რუსული კომპანიის აკრძალვით მათ დისკრიმინაციას ეწევა. შეგახსენებთ, რომ უკრაინამ გასულ კვირაში რუსული სოციალური ქსელები დაბლოკა. აზიის განვითარების ბანკმა შესაძლოა ტაპის გასადენის პროექტი დააფინანსოს. აზერბაიჯანული მედიის ინფორმაციით, ADB არ გამორიცხავს თურქმენეთი, ავღანეთი, პაკისტანი, ინდოეთის დამაკავშირებელი გასადენის მშენებლობის პროექტში ჩაერთოს. ჯერჯერობით უცნობია გასადენის რა ნაწილის დაფინანსებაში მიიღებს მონაწილეობას ბანკი. ტაპის გასადენი გულისხმობს თურქმენეთიდან გაზის მიწოდებას სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიისთვის. ინგლისის ეკლესიის საინვესტიციო ფონდი მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მომგებიანი გახდა გასული წლის შედეგებით. Financial Times-ის ინფორმაციით, გასულ წელს ფონდმა, რომელიც სასულიერო პირებს პენსიით უზრუნველყოფს და სხვა საეკლესიო ხარჯებს მოიცავს, საინვესტიციო შემოსავლების 17% მიიღო. 2015 წლის შედეგების მიხედვით, საინვესტიციო შემოსავლებმა მხოლოდ 8% შეადგინა. ინგლისის ეკლესიის ფონდი დაახლოებით 8 მილიარდი ფუნტის აქტივებს მართავს. საბერძნეთ 7 მილიარდი ევროს ოდენობის მიკროფინანსური დახმარების შემდეგი ტრანში ევროკავშირიდან მიმდინარე წლის ივლისამდე გადაეცემა. საკითხი ევროჯგუფის შემდეგ შეხვედრაზე იქნება განხილული, რომელიც ლუქსემბურგში მიმდინარე წლის 15 ივნის გაიმართება. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ მუშაობა გაგრძელდება და შემდეგი ტრანში ზაფხულის არდადეგებამდე იქნება გადარიცხული, აღნიშნავს ევროჯგუფის ხელმძღვანელი.